გამარჯობა, თამამია შეკანიხული ცენ კაგი პროგრამა, მე სწავლობ virtual DJ-ი, ვის გამოიყენება აუდიო ფაილებიდან სამუშაოდ და მის გამოყენებას შეგვიძლია ესეთ ვებორიდზე, რომელიც მე მოყოლებ ახსენე, თქვენ შეგიძლიათ გადმოიცეროთ ეს პროგრამა. კარგი, დავიწყოთ მის გამოცდილება, დავაჭერ დაუნლოდ თუ იო კომპიუტერ. და დაუნლოდოთ. Ну а кое ჩვენ ჩვენს ინტერნეტის სიჩქარეს და აქ არის ის დრო, რადოშიც შესაძლებელია მის გადმოცემა. დაუნლოდოთ. Კარგი, დასრულებულია და უკვე გადმოიწერა ჩვენს კომპიუტერში. Კარგი, ნუ საინსტალაციო პაკეტი კი ესე გამოიყურება, ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ უკვე მისი ინსტალაცია. Კარგი, გავუშვათ საინსტალაციო, ამის შემდეგ დავირჩიოთ ადგილს, რაც უნდა დავაინსტალიროთ, ეს იყოს მაგალითად კომპიუტერში, C დისკში და პროგრამ ფაილში. Установить როდებით ინსტალაციას. Კარგი, ინსტალაცია მორჩა, ნუ აქ ჩვენ არ მიგვიჩნდება რომ ის გამოიტანეთ ჩვენს დესკტოპზე და მოგიწევს მისი გადმოტანა. Ну, в случае მოდი არ გავუშვებ და შეამოწმოთ საერთოდ ჩავწერით. Ано ეს არის პროგრამ ფაილი და virtual DJ. შეგვიძლია გადმოიტანოთ ეს დესკტოპზე. Კარგი, გადმოიტანეთ და ჩავწეროთ პროგრამა. Programa chartul e როგორც ხედავთ, აქ აქვს რამოდენიმე ფუნქციები როგორც ხედავთ, აქ არის ხმები. Რომელიც შეგვიძლია გამოიყენოთ აუდიო ფაილებიდან სამუშაოების დროს და მოდი ავიჩოს სხვა სხვა მუსიკა. Კარგი. Вообще ნებისმიერი მუსიკა. იყოს მაგალითად ეს და შეგვიძლია სტირიონ გავაკეთოთ. Here's my key philosophy. Needs infinity. Put your hands up in the air. Put your hands up in the air. Put your hands up in the air. შეგვიძლია ორი ხმა დავტოვოთ ერთად. Да. აცოთ თქვენ სასურველი მუსიკები. აქ შეგვიძლია გამოიმეროთ რამოდენიმე ჯერ მუსიკა, ანუ რამოდენიმე წამის შემდეგ გამოიმეროთ ამ ადგილის. ესეც რამის ეკეთება შეგიძლიათ. ასევე შესაძლებელია ხმის ჩაწერა, ანუ რა ესე და გამოიმეროთ იმ ჩანაწერს, რომელსაც თქვენ ჩაწერთ. Კარგი, მოდი ახლა გასტავლით. Ну, იგივე პრინციპი აქვს. გადაიტანეთ ნებისმიერ მუსიკას მეორე ველში და ჩართავთ ერთად, შეგიძლიათ სხვა სხვა მუსიკები ერთად ჩართოთ. ასევე, შეგვიძლია შევინახოთ ჩვენი აწყობილი საუნდტრეკი. გადავიდეთ record, config და ვირჩიოთ ფაილს, რაც პრომ შევინახოთ ეს ჩვენი აწყობილი მუსიკები. კარგი, აქ შევინახოთ მაგალითად. ესეც ახლა დავაწერ, ასახრანით და აქ გავირჩიოთ აუდიო ფაილის ხარისხი, ანუ ხარისხის ჩავწეროთ. კარგი, ეს იყოს 320, ანუ უმაღლესი და აქ შეგვიძლია ფორმატი, ანუ WAV ფორმატი და MP3 ფორმატი. კარგი, დავტოვებ MP3 ფორმატს, დავაჭერთ OK და ჩავრთავთ. დავაჭერთ და დაიწყება უკვე ჩაწერა. ჩავრთოთ მუსიკა. მაგალითად, აღარ გვინდა მეტი. შეგვიძლია დავაჭიროთ და ნიეთ. ამის ნახვა შეგვიძლია ახლა გავჩვენოთ პროგრამა და აქ აქვს უკვე ეს ჩანაწერი. მოკლედ, ვიდეომ დასრულებულ დიდი მოყოლებისათვის გამოიწერეთ ჩემი არხი. ასევე გესურვებთ ჩვენს გვერდზე და გესურვებთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. მოკლედ, ვიდეომ დასრულებულია. ნახვამდის.